ვაკეთებთ ვარგისს? რა გავაკეთოთ? დავირჩებით, რამე გააღე. ნარგის არ მოკვდე, გეხვეწები არ მოკვდე. ელკუჯო რამე მოიფიქრე? ელკუჯა კიდევ კარგი იცურავე და გაერთე. დაირჩობოდი. რამე მოიფიქრე ბიჭო. მე რა მოვიფიქრო? გავარეხებე რამის მომფიქრებდეს? ისე ელკუჯ ფული დავზოგე და ზღვაზე აღარ წავედი. ვაიმე რა მაცინებს. ისე კაია ცურაობა, ხო იცი შენ? <laughs> ნარგის, ნარგის. უკაცრავად გამიღეთ! ელკუჯ, გამიღე! გამიღე ელკუჯ! რა ჩანდება, რატო არ მიღებთ? ელკუჯო, გააღე ჩქარა! თუ არ გამიღებთ, მოგკლავთ! გააღეთ ახლავე, თორე შემოვამტვრევ. გააღე. ეს რა არის? რა კარგა ვირუჯები? ნარგო, აგისრულდა ოცნება ზღვაზე რო გინდოდა წასვლა, მე ვცურავ, რაღა მინდა მეტი. <laughs> რებს იტყვი ხოლმე ელკუჯ? აუ ამ მეზობლის ძაღლმა რა ტვინი წაიღო რა? ნარგო, ერთი უნდა ამოვიდე მეც. აბა ნარგო უნდა გადავხტე 1 2 3. როგორ გავცურავ? აყვინთო ერთი. ნარგო! რა გემრიელია კაცო ეს ტვინი. ნარგო! ვაიმე! შეგაგიხმე ეგ თავი! ეხლა ჩემი ხელით დაგაღწო ბაღში დატბორილავს შენ! გააღეთ ეხლავე ეს კარები! ვაიმე დედა, ჩამენგრა ყველაფერი. ვაიმე, მაინც გავაღე. აბა ნარგო უყურე ეხლა 1 2 3! ვაიმე! ნარგო მიშველე, ნარგო ვიხჯობი. ნარგო მიშველე, ნარგო. ნარგო ერთი, ერთი, ვაიმე დედა. ვახ თავი. გადმოხტი ნარგო დაგიჭერ, დაგიჭერ ნუ გეშინია. ეხლა ელკუჯ. 1 2 3! დაგიჭირე. ვაიმე წელი, ვაიმე. ღმერთო ჩემო, აქ რა ჯანდაბა ხდება? წავალ მე საჩუქარს შევუტან ნარგოსა. ნარგო და ელგუჯ მოვედი. ვაიმე, აქ რა ხდება? ვაიმე, ხომ არ მოკვდრენ? არა კაცო, ნარგო ხო ელასტიურია და გადარჩებოდა. დედა, დედა, თავდაყირა მთელი სახლი. ჩემო ნარგო. გადავრჩით. მართლა ელგუჯ. უკაცრავად აქ რა ხდება? შემდეგ ესე ცხოვრობდნენ ტკბილად და ბედნიერად. დასასრული. ვა, ნუგო მოხვე.